იცი, შენს ადგილზე ყოფნა სვისურვებდი. რადგან მეც ვიყავი ახალგაზრდა. ერთს გეტყვი. შენ რომ არ ყოფილიყავე, იქნებ მეც აღარ ყოფილიყავე აქ. მაგრამ აქ ხარ და მუშაობ მთელი ძალით. ეს კი მოტივაციას მაძლევს, რათა ვიცხოვრო. ფიქრობ რომ ადამიანები მაშინ კვდებიან, როდესაც ცხოვრება აღარ სურთ. ბუნება უფრო ჭკვიანია, ვიდრე ჩვენ ფიქრობთ. ბუნება უფრო ჭკვიანია, ვიდრე ჩვენ ფიქრობთ. დრო და დრო მეგობრებს კარგავ, ყველაფერს კარგავ. კარგავ და კარგავ სანამ არ იტყვი. რად მინდა ცხოვრება? ცხოვრებისთვის მიზეზი აღარ მაქვს. შენ კი მიზეზი მომეცი. რომ მეცხოვრა. და ვიცხოვრებ. ვნახავ როგორ გამოიმარჯვებ. ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები, ყოველთვის შენს გვერდით ვიქნები, რაც არ უნდა მოხდეს. რადგან როდესაც მეწავალ, შენ უბრალოდ კი არ იბრძოლებ. რინგის გარეთაც შეძლებ ცხოვრებას. კარგი? კარგი. კარგი. შენთვის საჩუქარი მაქვს. მიკი, შენ მოიცადე ერთი წუთი. არაფერი მინდა. შეხედე ამას. ხედავ? ეს ყველაზე ძვირფასია, რაც გამაჩნია. ეს როკი მარჩიანო მომცა. იცი ეს რა არის? ამას ახლა შენ გადმოგცემ. შენთვის ის ისე იქნება, როგორც ანგელოზი მხრებზე. თუ ცუდად იქნება ყველაფერი, თუ ვიფიქრებ, რომ ყველაფერი დამთავრდა, ეს ანგელოზი ჩაქჩორჩულებს. გეტყვის. წამოდა ქინა ბიჭვარო. მიკის უყვარხარ. გასაგებია? მადლობა მიკი, ძალიან მიყვარხარ. მეც მიყვარხარ.